გერმანული ენის გრამატიკის სრული კურსი. თეორია, პრაქტიკა. არტიკლი. Der Artikel. არტიკლის ზოგადი მიმოხილვა. არტიკლი დამხმარე სიტყვაა, რომელიც დგას არსებითი სახელის წინ, განსაზღვრავს მის გრამატიკულ სქესს, რიცხვს და ბრუნვას. იგი ფორმას იცვლის სქესის მამრობითი მდედრობითი საშუალო, რიცხვის მხოლობითი მრავლობითი და ბრუნვის ნომინატივის, აკუზატივის, დატივის, გენიტივის შესაბამისად. ასევე განსაზღვრავს არსებითი სახელის განსაზღვრულობას და განუსაზღვრელობას. არტიკლი ძირითადად სამი სახისაა, ასევე არსებობს მეოთხე უარყოფითი არტიკლი. ესენია: განსაზღვრული არტიკლი, der bestimmte Artikel, განუსაზღვრელი არტიკლი, der unbestimmte Artikel, ნულოვანი არტიკლი, Nullartikel, უარყოფითი არტიკლი, keine Artikel. განსაზღვრულ არტიკლს აქვს მრავლობითი რიცხვის აღმნიშვნელი არტიკლი die, ხოლო განუსაზღვრელ არტიკლს მრავლობითი რიცხვის აღმნიშვნელი არტიკლი არ გააჩნია. გერმანულ ენაში სამი გრამატიკული სქესია: მამრობითი, მასკულინუმ, მდედრობითი, ფემინინუმ, საშუალო, ნოიტრუმ. გერმანულ ენაში ოთხი ბრუნვაა: ნომინატივი, ნომინატივ, ანუ სახელობითი, აკუზატივი, აკუზატივ, ანუ ბრალდებითი, დატივი, დატივ, ანუ მიცემითი, გენიტივი, der Genitiv, ნათესაობითი. ბრუნვები პასუხობენ შემდეგ კითხვებს: Der Nominativ: wer, was, ვინ, რა, ვის, რას. Der Akkusativ: wen, was, ვინ, რა, ვის, რას. Der Dativ: wem, ვის, რას. Genitiv: wessen, ვისი, რისი. არტიკლის ბრუნება. განსაზღვრული არტიკლი. Der bestimmte Artikel. ეხლა შევხედოთ განსაზღვრული არტიკლის ბრუნების სისტემას და გავიაროთ სათითაოდ. ნომინატივი: მამრობითი der, მდედრობითი die, საშუალო das, მრავლობითი die. აკუზატივი: მამრობითი den, მდედრობითი die, საშუალო das, მრავლობითი die. აკუზატივში შეიცვალა მხოლოდ მამრობითი არტიკლის ფორმა. ნომინატივშია der, აკუზატივშია den. დანარჩენი ნომინატივში და აკუზატივში ერთნაირია. დატივი: მამრობითი dem, მდედრობითი der, საშუალო dem, მრავლობითი den. დატივში მთლიანად იცვლება ყველა სქესის არტიკლი. გენიტივი: მამრობითი des, მდედრობითი der, საშუალო des, მრავლობითი der. ასევე გენიტივში იცვლება არტიკლები სრულად. განუსაზღვრელი არტიკლი. Der unbestimmte Artikel. ეხლა გავიაროთ სრულად განუსაზღვრელი არტიკლი. განუსაზღვრელ არტიკლში მრავლობითი რიცხვი არ გაგვაჩნია. ნომინატივი: მამრობითი ein, მდედრობითი eine, საშუალო ein. აკუზატივი: მამრობითი einen, ყურადღება მიაქციეთ, უკვე შეგვეცვალა, მდედრობითი eine, საშუალო ein. დატივში მთლიანად იცვლება არტიკლები. დატივი: მამრობითი einem, მდედრობითი einer, ან შეგიძლიათ თქვათ einer, გერმანულში e r ითქმება როგორც a, აქედან გამომდინარე არ იქნება შეცდომა თუ იტყვით einer, ან როგორც გერმანელები ამბობენ einer. საშუალო einem. გენიტივი. გენიტივში ასევე მთლიანად იცვლება მისი არტიკლები. დავიწყოთ. მამრობითი eines, მდედრობითი einer, საშუალო eines.